მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი, კლასიკური ტარო. ასეთ თემაზე მისი გრძნობა რა არ მოსწონს მას თქვენში, რა იზიდავს, მისი მოქმედება თქვენს მიმართ, რა გელოდებათ მასთან ერთად და ასე შემდეგ. Am schemas cuia rogori hart mistvalshi. Vnahot gavigot rogori hart mistvalshi. Daro gaishleba schemis mihedvit. Khut pozitsiat. Darchit videos bolonde miqurit misminet, visats gainteresebt es sakitkhi. Tu rogori hart mistvalshi. Gainteresoa, kho? Vnahot. Ras fikrobs, rats arisit tken, kho? Rats arisit tken, ras fikrobs es adamiani rogor aris tkens mimart ganzqobili, ras gipirebt, ras apirebs da asis shemdeg. Ristvis aris am urtiertobashi. Misi grznoba pirveli. Pirveli. Meore, ra ar mosons mas tkvenshi. Mesame, ra izidavs. Meotxe, misi mokmedeba tkvens mimart. Misi mokmedeba tkvens mimart. Mexute, ra gelodebat mastan ertat. Ai ese. Ese gamoiqureba es schema. Daviqot. Darchit videos bolonde, visats zainteresebs es sakitkhi, sheileba tkvenze iqos es informatsia. Nakhot, pirveli. Imdinarob sajaro gashla. Garantias ver vizlevi rom qovel tkventaganze asruldeba da rezonirdeba es informatsia. Tkven tviton momisminet. Darchit videos bolonde da nu tu tkventan miesadegebat tkvens arsebul situatsias, kho tkveni ikneba, kho? Ესე იგი, მისი გრძნობა პირველი, მისი გრძნობა ნახეთ, თქვენ ჩანხართ მის ცხოვრებაში როგორც განუმეორებელი ქალი. Ეხლა ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ასია, როგორც იმპერატორი ქალი. თქვენგან ასე ადვილად ვერ გწავა ეს კაცი, იმიტომ რომ თქვენში არის ყველაფერი თავმოყრილი ეს ქალური ღირსებები, რაც ქალს უნდა გააჩნდეს. Სილამაზე, დიპლომატია, ჭკუა, გონება, შარმი, ქარიზმა და ასე შემდეგ, საქმიანობა, ფინანსური მდგომარეობა, მოკლედ ყველაფერი გაქვთ თქვენ. Aba vnahot erti ra ar mosons mas tkvenshi, ra ar mosons. Ეჭვიანობა. Ეს ადამიანი ეჭვიანობს და გონია რომ თქვენ ძალიან ადვილად შეგიძლიათ მის მერე კიდევ სხვაზე გადართვა. Ან მერე კიდევ სხვაზე, მერე კიდევ სხვაზე, მოკლედ გიყურებთ როგორც ქალბატონს, რომელიც არასერიოზულად ხართ ამ ურთიერთობაში. Მოკლედ ეჭვიანობს ეს ადამიანი. Aba vnahot erti მე აქვე ჩავეკითხები ამ პიროვნებას. Საკუთარი თავის რწმენა რა დონეზე აქვს, ნახოთ. Საკუთარი თავის რწმენა, იმიტომ რომ როცა ეჭვიანობს მამაკაცი, ესე იგი მას არ აქვს საკუთარი თავის იმედი, ხო? არ აქვს თავის იმედი. Მას რაღაც ეჭვები აქვს საკუთარ ასე ვთქვათ, მამაკაცურ ღირსებებში და სხვადასხვა მიმართულებით. ამ პიროვნებას აჰა, გასაგები, აქ სამკუთხედს აქვს ადგილი. მესამე პიროვნებაა ჩართული. სავარაუდოდ ეს პიროვნება მარტო არ არის. აი ეს არის. ეს არის დაბრკოლება. ესე იგი, რა არ მოსწონს თქვენში? თქვენში არ მოსწონს ის, რომ ჯერ ერთი ეს, რომ ეჭვიანია. მეორეც კიდევ ამ ურთიერთობას აფრკოლებს ის, რომ მის მხარეს არის ქალბატონი, უბრალოდ მის ზურგს უკან დგას ქალბატონი, საუბარობა სამკუთხედზე. და ვნახოთ აბა, აქვე ჩავეკითხოთ ამ პიროვნების გრძნობა. თქვენს მიმართ ამ პიროვნების გრძნობა. კი ბატონო, თასი უჭირავს ხელში და მოდის თქვენკენ მოაბიჯებს თქვენკენ. ამ პიროვნებას აქვს გრძნობა თქვენს მიმართ. ვნახოთ მესამე, რას იზავს? ნახოთ. Რას იზავს? აქ ამოვიდა კოშკი. Არ დაგიმალავთ, რომ ამოვიდა კოშკი. Რაღაცა შეა საქმე. Რაღაცა უნდა შეიცვალოს ამ ურთიერთობაში. თითქოს ტრანსფორმაციის პერიოდს გადიხართ. Შეიძლება კამათი მოგივიდეს. Აი ამ კამათში რო იტყვენ, იწრთობა თქვენი ურთიერთობა. ერთმანეთის გაცნობა ხდება, გესმით? თუ თქვენ აი ამ რყევებს გაუძლებთ და გადალახავთ, რა თქმა უნდა, უფრო მეტად სერიოზული იქნება თქვენი ურთიერთობა, მაგრამ თუ თქვენ ვერ გაუძლებთ და დაშორდებით, ესე იგი თქვენ ერთმანეთისთვის არ ყოფილხართ. Მოკლედ, ტრანსფორმაციის პერიოდი დგება თქვენ ცხოვრებაში, შეიძლება უკვე არის ეხლა და აბა ვნახოთ ერთი
ამრყევებს როგორ გაუძლებთ? Პიროვნება, რომელიც ცოტა არის, როგორც იმპერატორი ისე დგას ამ ურთიერთობაში, როგორც მინდა, აი ისე უნდა იყოს, რაღაც აი ესეთ პიროვნებს გიყენებთ. Თუმცა ეს პიროვნება არ არის თავისუფალი და რა პრეტენზიები აქვს თქვენთან მე ვერ გავიგე. Არ არის თავისუფალი, მას ყავს პარტნიორი, შეიძლება მეუღლის სახით, მაგრამ თქვენთან არის ძალიან პრინციპული, აი თქვენგან ითხოვს რაღაცა ძალიან ბევრს. Vnaho te va tkveni ganțoba am situația să-mi dă gavșirebi, da mi s-am sacțelit să-mi dă gavșirebi, vnaho te eti ori argani am ovihot, raspi croc, tkve mi s-a iam gamoht omastan dă gavșirebi, da iam gamoht omdan, simcațre, simcațre, tkve mi picroc trom rari se srahte babolus, da bolus cem tas, ravkna gavide tu davrci am urtier tobași, picroc, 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 da iam gzebisie bași, hart tkve mi picroc. Minda gătirea trom tkven tviton vera persoar moi picrept romar gamuchtes aies pirone baromet gamuchte ba kidevat gamuchte ba pirone ba romelit gishvelit gagiquant samshvidobos gagiquant samshvidobos anu rachte ba nachet pirone ba romelit tkven tskhovebashia chota ariqos rogorc mbrzanebeli ise chans ამ პიროვნებას თავის მხრივ ყავს ან პარტნიორი, ან მეუღლე, მოკლედ ვიღაცა ყავს, მარტო არ არის, მაგრამ თქვენგან აქვს რაღაც, თქვენს მიმართ აქვს რაღაცა პრეტენზია. თავისუფლად შეიძლება მოგთხოვოთ ფულით, შეიძლება მიგიციათ კიდევაც ფული, ეს არ არის გასაკვირი. მოკლედ დაღლილი ხართ ამ პიროვნებისგან და გინდათ რომ თავი დააღწიოთ მისგან. ვნახოთ აბა მესამე, არა მესამე იყო, მეოთხე. Misi მოქმედება თქვენს მიმართ ნახოთ. Misi მოქმედება თქვენს მიმართ. Ეს ურთიერთობა, მე არ ვიცი, აი, როიტყვიან ბეწვის ხიდზე გადიხართ ორივე, როდის ჩაინგრევა ეს ხიდი კაცმა არ იცის. Სამყაროს უკავია ეს რაღაცა თქვენი ურთიერთობა, ძალიან ისე როგორც ყავარჯნები ჭირდება ტრავმირებულ ადამიანს, რაღაც აი ისეთი რაღაცა სამაგრები აქვს თქვენს ურთიერთობას, რომ ერთხელაც შეიძლება ძალიან მარტივად ჩამოიშალოს და ძალიან მარტივად დაშორდეთ ერთმანეთს. Თუმცა იყო პერიოდები, როცა თქვენ ძალიან ბედნიერად გრძნობდით თავს, პირადად თქვენ ქალბატონო. Vnachot, aba ეს არის მისი მოქმედება თქვენს მიმართ. Მისი მოქმედება თქვენს მიმართ, კონკრეტული მოქმედება ვნახოთ. Მისი კონკრეტული მოქმედებას თქვენს მიმართ. Ამ პიროვნებას თქვენ მოსწონხათ როგორც ქალი. Მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ მის უკან დგას აი ეს ქალი. Ეს ქალი, რომელიც ძალიან მკაცრად აძლევს მიმართულებას აი ამ კაცს, რომელიც თქვენი პარტნიორია დღეს. Და რომელიც ცოტა არ იყოს, ძალიან გისაკუთრებს თქვენ. დასაკუთრებული ყავხართ. Ეს დასაკუთრება არ არის სიყვა დიდი სიყვარულით გამოწვეული. Ეს დასაკუთრება არის გამოწვეული რაღაც პატივმოყვარეობით და მისი მესაკუთრეობით. Ეს არ არის დიდი სიყვარული. Ამას ვერ დავუძახებ დიდი სიყვარულს. Vnachot, aba, შევეკითხოთ ერთი მეოთხეში რა იმალება, რა გელოდებათ მასთან ერთად, რა გელოდებათ მასთან ერთად. Ეს ამ ადამიანს არ აქვს მყარი ნიადაგი და ისიც რა არის, არასერიოზული შეუმდგარი პიროვნება, მიუხედავად თავისი ასაკისა, თქვენზე უფროსი ჩანს ეს პიროვნება. Მიუხედავად თავისი ასაკისა, ეს არის როიტყვიან სიჭაბუკეში ჩარჩენილი მენტალურობით, მენტალური განვითარებით ჩარჩენილია ბიჭობაში. Არ გაზრდილა დიდად. Მხოლოდ გაიზარდა მის სხეულს მოემატა წლები, თორე ის გონივრულად მენტალიტეტით არ გაზრდილა. Აბა ვნახოთ ერთი, ვნახოთ რა გელოდებათ მასთან ერთად. Ორი არკანით. Თქვენი მდგომარეობა ჩანს, აი აქ თქვენი სულიერი მდგომარეობა. Ბევრჯერ მიხვდით თქვენ, ბევრჯერ ვისთანაც გაქვთ საქმე, მაგრამ თქვენი ძალიან დიდი სიყვარული ჩანს ამ პიროვნების მიმართ. Გამოსავალს ვერ ხედავთ, როგორ დაახციოთ თავი ამ სიტუაციას. ჩაკეტილია თითქოს გზები, ვერც აღწევთ. ტაძრისკენ რატო ხართ მიქცეული ზურგით, აი ზუსტად ამაშია საქმე, რომ
ამიტომ გაქვთ შაკეტილი გზები, რომ თქვენ დაგავიწყდათ სამყაროს არსებობა, ზეციური ძალების არსებობა, ღმერთი, ღვთისა, უფალი, ყველაფერი დაგავიწყდათ. მხოლოდ ეს ადამიანი გახსოვთ. გინდათ თავის დაღწევა, მაგრამ ძალიან გიყვართ. ავადმყოფურად ხართ შეყვარებული. სწორედ წინა ვიდეო აქვს ჩაწერილი მაგაზე. სიგიჟემდე შეყვარებული ადამიანებისთვის და გადახედეთ უყურეთ. Თქვენი ორი არჩევანი ჩანს აქ, ორი არჩევანი, რომელზედაც ვერც ერთზე ვერ გაგიკეთებიათ. Არჩევანი: დატოვოთ, ვერ ტოვებთ დატოვებით. გახვიდეთ, ნუ ვერ გადიხართ, იმიტომ რომ უნდა დატოვოთ მაშინ, ხო? ვერც იმას ვერ აკეთებთ, ვერც ამას ვერ აკეთებთ. Ძალიან ცუდ მდგომარეობაში ხართ, მაგრამ ეს არის თქვენი პრობლემაა. თქვენი პრობლემა, რომელიც თქვენ თვითონვე უნდა დააძლიოთ და თქვენ თვითონვე უნდა მოაგვაროთ და გადალახოთ ეს. ეს ავადმყოფური პრობლემაა. მინდა გითხრათ, ავადმყოფურ მდგომარეობაში იმყოფებით თქვენ. გადიხართ აი ხლა სულიერი ავადმყოფობის პერიოდს. გადაჭარბებული სიყვარული ეს უკვე აღიარებულია როგორც ფსიქიური დაავადება. ვინც ვერაფერს ვერ ხედავს გარდა ერთი ადამიანისა და ყველა დანარჩენი უკაცრავად და ფეხებზე კიდია. ეს უკვე ავადმყოფობაა. სამყაროს არ უყვარს გადაჭარბებული გრძნობები და გაფანატება, არავისი და არაფრის. ეს უკვე ავადმყოფობაა. ნარკოტიკის მიმართ, ნარკოტიკის გაფანატება არ ნარკომანია. ალკოჰოლის გაფანატება არის ალკოჰოლიზმი. შეყვარებულის ასე გაფანატება, ეს უკვე არ ვიცი რა და არ ქვეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ავადმყოფობად ითვლება. დიახ, და ეს თქვენ თვითონ უნდა დაძლიოთ. ვნახოთ თუ ჩანს თქვენი ხსნა აი ამ რაღაცა გამოუვალი სიტუაციიდან, რომ ეს თქვენც გინდათ რომ დაძლიოთ. აბა ვნახოთ, როცა სურვილი აქვს ადამიანს, ხო, ის გააკეთებს ამას. მთავარია სურვილი იყოს ძალიან მკვეთრი. კი, გადიხართ თქვენ. გადიხართ. თქვენი ძალიან ისე მკაფიო ნაბიჯებით ეს ადამიანი უკანიხებს. შეხედეთ, ნახეთ. სად არის? ვერ ხედავ. აი აქ. უკან მიდის. წარსულში გადადის, წარსულში. აი ზურგით დგას და თქვენ ჩანხართ თავისუფალი, გალაღებული. აი, კიდევ ჩანს გასვლა. თქვენ გადიხართ, თქვენ ტოვებთ აი ამ სივრცეს და მიდიხართ უკეთესი მომავლისთვის, ბედნიერი მომავლისთვის. სუფთა ჰაერი გჭირდებათ, გესმით? Ну, რა თქმა უნდა, გადატანით იმ მნიშვნელობით ვამბობ. თქვენ ამდენ ხანს რაღაცნაირად შებოჭილი გრძნობდით თავს, გიყვარდათ და ეს იყო ერთგვარი ბორკილი თქვენთვის, მაგრამ ეხლა ნელ-ნელა განთავისუფლდებით და აი ეს განთავისუფლება იქნება თქვენი სურვილით ზუსტად. აი ეს უკვე მომწონს. დასასრული იყო შვენიერი და ძალიან კარგი და ძალიან ლოგიკური, როცა ადამიანს შესწევს ძალა, ნებისყოფა, რომ უშველოს თავის თავს, ასეთი ადამიანი არის დასაფასებელი. მინდა ვთქვა, რომ საუბარი ჰქონდა ადამიანზე, რომელიც უშველის თავის თავს და რომელიც თავს ამოიყვანს ჭაობიდან, საკუთარ თავს ამოიყვანს ჭაობიდან. მოგლეთ შემოკარგებო ასეთი საინტერესო ინფორმაცია მომაწოდა, რომ კონკრეტული ადამიანებისა, ვინც მიყურებდით აი ეხლა, არ ვიცი ვინ ხართ თქვენ, მაგრამ დიდი მადლობა, რომ მიყურებდით თავიდან ბოლომდე. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. ვინც მიყურეთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ვინც ეხლა იწერთ, ან ვისაც ვერ გადაუწყვეტია გამოიწეროს თუ არა, ყველას დიდი მადლობა. ეს იყო საჯარო გაშლა თქვენთვის. მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება უნიშნულოვანესია პირველ რიგში ჩემთვის, როგორც სამოტივაციო. ეს არის დიდი მადლიერება თქვენი მხრიდან. თქვენთვის, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა თქვენსა და ტაროს შორის, ტარო მოგაწოდათ ინფორმაცია, თქვენ კი ალაიქებთ, იწონებთ ამ ინფორმაციას. უღრმესი მადლობა თქვენ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. დამირეკეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს ისევ 599-577-343. აი ესე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.